მოგესალმებით, ვიდეოში მინდა აგიხსნათ თუ როგორ შეგვიძლია უკვე წინასწარ დამზადებული ციფრული სამგერდე ნიშანი გავაგზავნო მოსწავლეებთან. ამისათვის გავაზობთ ძალიან მარტივ საიტს, რომლის მისამართი არის ტი, რომელიც ესე გამოიყურება და როგორ გავიაროთ აქ ავტორიზაცია. რადგანაც ჩვენ უმეტესობა ჩვენგანი ვიყენებთ Microsoft-ის აკაუნტს, შესაბამისად რეგისტრაციას ეს საიტი არ საჭიროებს და მარტივად შეგვიძლია გავიაროთ უბრალოდ ავტორიზაცია. ანუ ამ შემთხვევაში რომ ვიღებთ ავიღებთ sign in to create account, ანუ ახალი მომხმარებლის შექმნა, ორივე შემთხვევაში ჩვენ გამოგვივა ესეთი ფანჯარა, სადაც საშუალება გვაქვს 6 ტიპის სოციალური სერვისი ან ელექტრონული ფოსტა გამოვიყენოთ იმისათვის, რომ გავიაროთ ავტორიზაცია. მე უკვე ვახსენე Microsoft-ის აკაუნტი, შესაბამისად ავირჩიე Microsoft-ის სურათს. დაგჭირდება როგორც მოსწავლეს, ასევე მასწავლებელს ჩვენი მეილით ავტორიზაციის გავლა, მასწავლის შემთხვევაში teachers coach-ის მეილით გავლა, ხოლო მოსწავლის შემთხვევაში students coach-ის მეილით გავლა. რეგისტრაციის გავლის შემდეგ ჩვენ შეგვიძლია დავიწყოთ საიტზე მუშაობა. როგორც ხედავთ, საიტი საკმაოდ მარტივი ინტერფეისის მქონე არის, ანუ გვაქვს სამი ჩანართი, ეს არის backpack-ი, backpack-ი, patch-ი და user. ჩვენ ამ შემთხვევაში გჭირდება packback-ი, ოღონდ packback-ი მე დამჭირდება მხოლოდ მოსწავლის შემთხვევაში. ანუ მე თუ ხა გაჩვენებთ მოსწავლის, ასე ვთქვათ, ოთახს, კაბინეტს, აი ნახავთ, რომ აი მოსწავლეს აქვს მინიჭებული უკვე სამი ბეიჯი, რომელიც მან შეუძლია გააზიაროს, ამობეჭდოს, გადმოიწეროს და ასე შემდეგ. ამაზე კიდე დაზრულებით ვისაუბრებთ. მას როგორც მასწავლებელმა, როგორ დაიწყო მუშაობა? ამისათვის აუცილებლად გაგჭირდება გავააქტიუროთ მესამე ჩანართი, issuers ჩანართი და შევქმნათ ახალი issuer, ანუ ახალი ჯგუფი. ჩემ შემთხვევაში უკვე მაქვს აქ ორი ჯგუფი შექმნილი და შემიძლია შევქმნა კიდე ახალი ჯგუფი, ანუ რაოდენობაში შეზღუდული არა ვარ. ამ შემთხვევაში საჭიროა შევავსო გარკვეული ველი. ანუ პირველ გრაფაში, როგორც ხედავთ, აქ გვეუბნება, რომ შეგიძლია ატვირთო სურათი. ამ შემთხვევაში მე გთავაზობთ ატვირთოთ სურათი, რომელიც იქნება თქვენი ლოგო, ან შეიძლება გავხდოთ კლასის ლოგო. Name გრაფაში ჩავწეროთ სიტყვაზე კლასის დასახელება, ან კლუბის დასახელება, ან სხვა იმო თქვათ აქტივობის დასახელება, რასაც დაკავშირებითაც მინდა რომ გავცე შემდგომში ციფრული სამგერდე ნიშანი. შემდეგ უნდა მიუთითოთ ვებსაიტი, ამ შემთხვევაში მე გირჩევთ მიუთითოთ ან თქვენი პირადი ონლაინ პორტფოლიოს, ან გვერდის ვებგვერდის მისამართი, ან სკოლის ვებგვერდის მისამართი. contact mails-ში უთითებთ იმეილს, რომელთაც გაიარეთ ავტორიზაცია, სხვა არჩევანი ამედავზე არ გვაქვს, ხოლო description გრაფაში შეგვიძლია მოკლედ გავწეროთ თუ რასთან დაკავშირებით არის შექმნილი ეს კლასი, მაგალითად ამა და ამ სკოლის ესა და ეს კლასი, დამეგებელი ესა და ეს და მოკლედ აღწერა იქნება მოკლედ ამ ჩვენი კლასის. მას შემდეგ, როდესაც შევავსებთ ყველა გრაფებს, ჩვენ გვაქვს ესეთი შემოთავაზება, რომ გაიცანიო საიტის წესებსო, ანუ რა წესებს დავემორჩილოთ, შეგვიძლია გავხსნათ და დავიკითხოთ, ან ჩავაცკაპოთ აი აქ ოთხკუთხედში ჩავსვათ თავლამი და დავადასტურებთ შექმნა create issue. მე უკვე მაქვს შექმნილი ჯგუფები, ამიტომ შექმნილი ჯგუფების მაგალითზე ვისაუბრებ და ახალს აღარ შევქმნი და რა ხდება აქ. როგორც ხედავთ, მაქვს პირველი ჯგუფი, მეხუთე B-კლასი, მითითებული მაქვს, რომ ეს არის ზუსტავის მეოცეჯერო სკოლის მეხუთე B-კლასი და რა შემიძლია ახლა მე აქ გავაკეთო. შევდივარ კლასში და რომ გადავხედოთ, ამ კლასში მე უკვე მაქვს ატვირთული, როგორც ხედავთ, ორი ბეიჯი და ეს ბეიჯები ერთი მაქვს ერთი ციფრული საბგერნიშე, ერთი გაგზავნილი მაქვს, ერთი არ მაქვს გაგზავნილი არაფერი. ამ სხვაფერს ხედავ აი ეს ციფრების საშუალებით. როგორ ავტვირთო ახალი ჩემს მიერ შექმნილი ციფრული სამგერდო ნიშანი? ამისათვის დამჭირდება create ბეიჯი
სხივა კი და ახაც უნდა გავიარო სტანდარტული პროცედურა, ანუ შევავსო ჩემს ციფრულ სამყაროდან ნიშანთან დაკავშირებით, ასე ვთქვათ, მიღებული ინფორმაცია. რა თქმა უნდა, დიზაინი მე უკვე შექმნილი მაქვს და ეს ჩვენ წინა ვიდეოებში გვაქვს განხილული. ავირჩიე მაგალითად აი ეს კონკრეტული ციფრული სამყაროდან ნიშანი, რომელიც მინდა რომ ამ შემთხვევაში ავტვირთო, გავხსენი და შემდეგი გრაფა თხოვს რომ ჩავწერო ამ ციფრული სამყაროდან ნიშნის სათაური. თვითონ როგორც ქვია სურათზე, იგივე სათაურს გამოვიყენებ და დავარქვი ენის გასაღები. შემდეგ არის მოკლე აღწერა და აქ შეგვიძლია დავწეროთ რომ ციფრული სამყაროდან ნიშანი მოსწავლეს მიენიჭა მასზე, რომ მან გაძლია ერთი დოლარი. მაგალითად, დონე. ხო? კი ბატონო. შემდეგ. შემდეგ აქ გვაქვს გრაფი, სადაც უნდა მიუთითოთ კრიტერიუმები, თუ რა კრიტერიუმებით მოხდა მისი შეფასება. მე უბრალოდ ბევრს აღარ დავწერ და უბრალოდ დავწერო გაძლია აერთი დონის ტესტი. თუმცა აქ შეიძლება გადმოიტანოთ გარკვეული შეფასებები ეროვნული სასწავლო გეგმის გეგმიდან, ანუ კრიტერიუმები, ინდიკატორები და შესაბამისად შეუსაბამოდ. თუ ეს არის ახალისების ის ციფრული სამყაროდან ნიშანი, ამ შემთხვევაში თქვენ თვითონ, ესე ვთქვათ, ჩაწერთ იმ ტექსტს, თუ რა კრიტერიუმებით მოხდა მისი შეფასება და აი ამ ციფრული სამყაროდან ნიშნის მინიჭება. ქვევით ჩვენ გვაქვს დამატებითი, ესე ვთქვათ, დეტალები, მოდმე თქვენ ყურადღებას გამომახვილებთ თეგებზე, სადაც შეგვიძლია მივანიშნოთ გარკვეული თეგები ჩვენს, ესე ვთქვათ, სამყაროდან ნიშნად, მაგალითად ქართული ენა, დისტანციური სწავლება და ასე შემდეგ. შემიძლია მივანიშნო იმდენი თეგი, რამდენიც დამჭირდება და თეგების მინიჭება ჩვენ უკვე მივიჩვიეთ. ასევე შემიძლია მივანიშნო პერიოდი, თუ რამდენ ხნის განმავლობაში არის, ესე ვთქვათ, აქტიური ეს ჩვენი ციფრული სამყაროდან ნიშანი. ნამბერ გრაფაში, ანუ ციფრის გრაფაში ვთითებ ციფრს, გარკვეულ ციფრს, მაგალითად 4, ხოლო კუნძე გრაფაში, სადაც მიწერია კვირეები, ვიპ, მე შემეწლია ავირჩიო პერიოდი, დღეები, კვირეები, თვეები და წელი. ყველა გრაფის შევსების შემდეგ დასტური გვაქვს, აი create page და ჩვენი სამყაროდან ნიშანი შექმნილია. როგორც ხედავთ, გამოჩნდა ჩემი სამყაროდან ნიშანი და რა შემიძლია ახლა მე გავაკეთო. მე შემიძლია სამყაროდან ნიშანში თუ რაიმე გამოჩა, ან სურსულების შეტანა მარტივად დედი დღილების გამოყენებით დავაწყობ. მე გადავდივარ დეტექტივების რეჟიმში და შემიძლია გარკვეული ცვლილებები შევიტანო, მიჩნევს ყველა ის გრაფა, რაც მე აქამდე გავაკეთე. ასევე შემიძლია სურვილის შემთხვევაში წავშალო პეიჯი ციფრულ სამყაროდან ნიშანი, ასარეთოდ, ესე ვთქვათ, გაქრეს აქედან. როგორ მივანიჭო ჩემი სამყაროდან ნიშანი მოსწავლეს, ხო? ამ შემთხვევაში მე ვიყენებ Evert Page, წერ მოსწავლის სახელსა და გვარს, წერ მის ელექტრონულ ფოსტას, რომელიც მე აღწერ უნდა ვიცოდე და გავაგზავნი მარტივად, გავაგზავნი Evert Page-ის ბეჯის საშუალებით, ღილაკის საშუალებით. და შესაბამისად ეს ჩემი ჩესმიერ მინიჭებული ციფრული სამყაროდან ნიშანი გამოუჩდება მოსწავლეს თავის აი ამ BATGR.com საიტის კაბინეტში. რისი გაკეთება შემიძლია კიდე, როგორც მოსწავლეს, ან როგორც მასწავლებელს, მოდ მოსწავლის კაბინეტში გადავინაცვლებ და როგორც ხედავთ, რითიც არის უპირატესობა ამ ჩვენი ციფრული სამყაროდან ნიშნების, რომ როგორც ხედავთ, დაწვრილებით ინფორმაცია წერია, თუ რასთან დაკავშირებით მიენიჭა და რა კრიტერიუმების გათვალისწინებით მიენიჭა ამ ბავშვს ეს კონკრეტული ციფრული სამყაროდან ნიშანი. ვისი გაკეთება შეუძლია ბავშვს? ბავშვმა შეუძლია გააზიაროს
აიღოს მული სოციალურ ქსელში გაუშვას პირდაპირ ან HTML კოდით ისე თქვა ჩააშენოს მისთვის სასურველ ადგილას. შემდეგი რაც შეგვიძლია გავაკეთოთ, გადმოვწეროთ ჩვენ ეს სურათის სახით, ასევე შეგვიძლია დავბეჭდოთ როგორც სერტიფიკატი. ამ შემთხვევაში მხოლოდ ჩარჩოსფერი შეცვლის უფლებას მაძლევს, ამ შემას დესკოზე მწვანე ჩარჩო გაუკეთო და როგორც ხედავთ ჩარჩო შეიცვალა და სხვა ფერის გახდა. კი ბატონო და კიდევ გადმოვალუკან და როგორც მოსწავლეს, ესე ვთქვათ, გამოვეკითხოთში, როგორც მოსწავლეს, ესე გამოვიყენებ ჩამჩემს ციფრულ სამკეთებო ნიშანს. ვისი გაკეთება შეუძლია მასწავლებელს, ხო და რატომ არის მასწავლებლისთვის ეს კომფორტული? პირველ რიგში, საკმაოდ კომფორტულია ვფიქრო, მე ძალიან მარტივად შემიძლია აღურიცხო, რომ მოსწავლეს, რომელი ციფრული სამკეთებო ნიშანი მივანიჭე. როგორ შემიძლია ეს გავაკეთო? შედივარ კლასში, სადაც მინდა რომ ნახო რომელი ციფრული ნიშანი მინიჭებული, შევდივარ მაგათაც გაჩინებულ მოსწავლეებში, შემდეგ ერთვა დაჯილდოებულები, ასე ვთქვათ, გადაცემები ისთანაც მაქვს, აგერ მიჩანს ერთი მოსწავლე, ვისაც მე გადავეცი ჩემი, ასე ვთქვათ, ციფრული სამკერდე ნიშანი. სულ ეს არის საიძე მუშაობა, მე იმედი მაქვს, რომ თქვენ ძალიან დიდი წარმატებით გამოიყენებთ თქვენ საქმიანობაში ამ საიტს და კისურვებს წარმატებულ გაკვეთებას.